lose about 700,000 people. So the viable sets of remains that have come from still extant. It's a famous American battle that until there's one remaining, so we don't know what the other operations. ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტის ფარგლებში მე შევხვდი ჩემს კოლეგას თავდაცვის დივანს ბატონ ლოიდ ოსტინს. ჩვენ ვისაუბრეთ სტრატეგიული პარტნიორობის მნიშვნელობაზე, სტრატეგიული პარტნიორობის კიდევ უფრო მაღალ დონეზე აყვანაზე. მე ასევე მქონდა შეხვედრები გვარდიის გენერალებთან, მქონდა ასევე შეხვედრები სხვა უწყებებშიც.